მოგესალმებით, მოჭარბებული ნალექი ბოლო პერიოდში და რამდენად შესაძლებელია დავუწყოთ ამ ზოგადად მოჭარბებული და ის საფრთხეები, რომელიც დამეწლოთ ტერიტორიასთან დაკავშირებით, ის ნალექი, ის მასა, რომელიც არის დარჩენილი რა, მასაზე გვაქვს საუბარი, ტერიტორიებს მოიცავს, მისი ხელოვნურად ჩამოშვა თუ არის შესაძლებელი და თუ მოხერხდა რამე, თუ შესაძლებელია რამის სიფრთხილე ან საფრთხე იყოს. თუ მოჭარბებულ ნალექია საუბარი და ჩვენ შევადარებთ წინა წლებს, იგივე 2014 წელს რა ნალექიც მოვიდა, ეს იყო მთელი მაისის განმავლობაში უხნალექიანობა იყო, შემდეგ ივნისში დაემატა ასევე ნალექები, გახსოვთ იქ 13 ივნისამდე კიდე სხვა დღეს იყო, თუ არ ვცდები 4 ივნისი იყო წყალდიდობა ვერეზე და 13 ივნისს მოხდა ისაც მოხდა. შემდეგ ერთი წლის შემდეგ ანუ შარშან მაისში მოვიდა ორჯერ უფრო მეტი ნალექი, ვიდრე წინა წლის, ანუ 2014 წლის მაისში. ივნისშიც უხნალექიანობა იყო შარშან, თუმცა იქ არაფერი მეწყერი ამ უხნალექიანობას არ გამოუწევია. მიუხედავად იმისა, რომ ჯამში ორივე თვეში გაცილებით მეტი ნალექი მოვიდა, ვიდრე მეწყრის პერიოდში. წელს რაც შეეხება, ჯერჯერობით არ გვაქვს ესეთი უხნალექიანობა, როგორც გასული 2 წლის განმავლობაში, თუმცა აი მაისი და ივნისი ტრადიციულად რეგიონში უხნალექიანი პერიოდია და შეიძლება დაიწყოს ყოველ შემთხვევაში აქამდე ასეთი შარშანწინდელივი და შარშანდელივით უხნალექიანი არ არის ეს თვე და ამიტომ საფრთხე შეიძლება ითქვას, რომ შედარებით ნაკლებია, თუმცა აქ მარტო არ არის საუბარი ნალექიანობაზე. ეხლა ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ წვიმაზე, რადგან 2014 წელს წვიმა იყო მთავარი ფაქტორი, რამაც მეწყერი გამოიწვია. მეწყერს იწვევს არა მარტო წვიმა, თუ ფერდობი შემზადებულია იმისთვის, რომ იქედან მასა დაიძრას, შემზადებულში გულისხმობ იმას, რომ გამოფიტულია და დანატრალებულია, აქვს შესაბამისი ფერდის დახრა, გეოლოგიური სტრუქტურები მეწყრისთვის სასიკეთოდ არის განლაგებული. მაშინ ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ წვიმა მოვიდეს, შეიძლება მიწისძვრამ გამოიწვიოს მეწყერი ან რაიმე სხვა ტიპის ვიბრაცია. ასე რომ თუ საუბარია თბილისზე, თუ საუბარია მდინარე ვერეს ხეობაზე, ასეთი უბნები ვერეს ხეობაში არსებობს, განსაკუთრებით მდინარის მარჯვენა ნაპირზე და ამიტომ მხოლოდ წვიმა არ არის ის ფაქტორი, რაზეც უნდა უფრთხილდეთ, ან რასაც უნდა საში არ უნდა ვიყუროთ ხოლმე. ზოგადად კუს ტბის ნაწილზე, ანუ ესე ვთქვათ, უბრალოდ დასახელება როგორ არის ნაწილის, არ ვიცი, რაღაცა დარჩენილი არის დიდი მასა. საუბარია უშუალოდ მეწყრის ადგილას, ხო? ახალდაბა წყნეთის და წყნეთი ბეთანიის მონაკვეთზე. იქ შარშანწინდელი მონაცემებით შერჩენილი იყო დაძრული მასის დაახლოებით 25%, თუმცა მას შემდეგ, როგორც ცნობილია, იქ მიმდინარეობდა სამუშაოები, მექანიკურად გაქონდათ ეს შერჩენილი მასა, მაგალითად გზა გაწმენდილია, თუ გზა შეიძლება ეწოდოს იმ მონაკვეთს, რაც იქ არის, ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი მასა გატანილია ტერიტორიიდან და ალბათ ახლა დარჩენილი იქნება 10-15% დაძრული მასის. ეს არ არის ის მოცულობა, რომელიც თბილისს შეუქმნის საფრთხეს დაძვრის შემთხვევაში, აი იგივე სცენარი რომ განვითარდეს თავსხმა წვიმა თუ 157 მმ ნალექი იყო, ხო, იმ ღამეს იგივე წვიმა რომ მოვიდეს, იგივე ფაქტორები დაემთხოს და ჩამოვიდეს ეს მასა მდინარე ვერეს კალაპოტში, ეს თბილისს საფრთხეს არ შეუქმნის, თუმცა საფრთხეს შეუქმნის უშუალოდ იმ ტერიტორიაზე მყოფ ადამიანს ან რაღაც ცხოვრობს. ჩვენ აღნიშნეთ, რომ დასაძრავად, მასის დასაძრავად ფერდობის მოკითხვის შემთხვევაში არ არის აუცილებელი ნალექი და წვიმა. და საკმარისია ვიბრაცია, მაგალითად მიწისძვრაც კი. ბოლო პერიოდში რამდენჯერმე მოხდა, რამდენიმე მიწისძვრა იყო, ეს ამ პერიოდს ახასიათებს თუ რასთან არის კავშირში და ესეთი ტიპის მიწისძვრა საკმარისია, ვთქვათ, მასის დასაძვრებლად. ბოლო პერიოდში მომხდარი მიწისძვრების ეპიცენტრები იყო თბილისიდან მოცილებული, იყო ჩრდილოეთ კავკასიაში, საქართველოდან ჩრდილო-აღმოსავლეთით, საკმაოდ ისეთი ალბათ 100 კილომეტრი, 50 კილომეტრი დაცილებით, თუმცა თბილისშიც იგრძნობოდა. იქ ადგილზე მაგნიტუდა თუ სწორად მახსოვს 4-5-ის ფარგლებში იყო, ალბათ 4 და 6 ან 4 და 8. ასეთი სიმძლავრის მიწისძვრები თბილისში მეწყრის გააქტიურებას ხელს ვერ იწვევს, თუმცა ხელს უწყობს იმას, რომ უფრო უკეთესად შემზადდეს ფერდობი მეწყერის ამოსაცვლელად. მეწყრის დასაძრავად უფრო მძლავრი მიწისძვრაა საჭირო, ან ბევრი პატარა მიწისძვრა, რომელიც შეამზადებს ფერდობს და შემდეგ ერთი პატარა ბიზგით საკმარისი იქნება. რა ფერდობი გვაქვს ესეთი რისკის ფერდობები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, გამოფიტვა და ასე სხვა. ეს საშიში ფერდობები, რა ნაწილზე საუბრობთ?
ხეობის რა ნაწილზე ვსაუბრობ თუ რატომ არის საშიში? ხეობაში ზოგადად თბილისში შემოგარენში ფერდობები მარტო ბუნებრივია, ხეობაში არ არის. კი, ანუ ფერდობი რომ მეწყეს საშიშად გარდაიქმნას, უნდა მოხდეს მასზე გამოფიტვის პროცესები, ანუ ეროზია უნდა დაიწყოს. ეროზიას რამდენიმე ფაქტორი უწყობს ხელს, რაც აი ვერეს შემთხვევაში კარგად წარიმართა, ჭალებში კარგად წარიმართა. პირველი ეს არის კლიმატური ფაქტორები, დღეღამური ტემპერატურების ცვლილებები, დიდი ამპლიტუდები ამ ტემპერატურებს შორის რაც იწვევს ქანების გამოფიტვას. მეორე მეწყვის შემთხვევაში, ვერეს მეწყვის შემთხვევაში იყო ის, რომ ტყის საფარმა იმუშავა ძალიან ცუდად. როგორც ზოგადად ცნობილია, ტყე ხელს უწყობს მეწყრის შეკავებას, თუმცა ამ შემთხვევაში მან პირიქით მოხდა, რადგან ნაპრალებში მოხდა ხის ფესვების ჩასვლა, გაფართოება და ამ ნაპრალების კიდევ უფრო გადიდება. უშუალოდ ის ქანები, სადაც ეს განვითარდა, არის ქვიშაქვები და არგელიტები, ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, სხვადასხვა სიმკვრივის ქანებია, ადვილად ფიტოდი, ამ შემთხვევაში ადვილად ფიტოდი ქანები იყო, ამიტომ წყალი ჩავიდა მათ შორის, ჩადგა სხვადასხვა ფენას შორის და იმოქმედა ამონგდები ძალით, ანუ მათ შორის ხახუნი შეამცირა. ძალიან ბევრი ფაქტორი იყო ასეთი, რამაც არა მარტო ამ ხეობაში, ზოგადად რაც იწვევს მეწყერს. იყო კიდევ ის ფაქტორი, რომ გზა გადიოდა იმ ტერიტორიაზე, ანუ მეწყრის სხეული ხელოვნურად იყო ჩაჭრილი და თქვენ გახსოვთ ალბათ, თუ მიდიოდით წყლეთიდან, არ ვიცი, მანგლისისკენ, იმ ადგილას ყოველთვის დაზიანებული იყო გზა, რაც იმას ნიშნავდა, რომ მეწყმული ადგილი იყო და ცნობილი იყო, რომ ამ მეწყერი მდებარეობდა, რომელიც არ იყო ჯერჯერობით გააქტიურებული. თქვენ ვერის მარჯვენა ფერდით ახსენეთ და დღეს რამდენად უსაფრთხოა ეს ტერიტორია, თუ არსებობს რისკი? ზოგადად ცნობილია, რომ ვერის ხეობის მარჯვენა ფერდზე არის რამდენიმე ათეული მეწყრული კერა, თუმცა კონკრეტულად ამ მეწყრების შეფასება არ მოხდარა, რომელი უფრო საფრთხილოა და რომელი რა სცენარის შემთხვევაში გააქტიურდება. და ზოგადად ვერის ხეობის უსაფრთხოებაზე რა შეგიძლიათ თქვენ? ცოტა კომპლექსური თემაა ვერის ხეობის უსაფრთხოება, რადგან ეს არ გულისხმობს აი მექანიკურად რამდენიმე სენსორის დაყენებას და იქიდან ინფორმაციის მიღებას, რადგან ამას სჭირდება კვლევა, დაუშვათ სენსორი გვაწვდის ინფორმაციას, რომ მოვიდა 50 მმ ნალექი 1 საათში, ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად მეწყერი დაიწვება. კვლევით უნდა ვიცოდეთ წინასწარ იმ ადგილას გრუნტი რამ მდგომარეობაშია და რამდენი მილიმეტრი ნალექის ატანა შეუძლია. ერთი სიტყვით ეს არის ისეთი კომპლექსური საკვლევი ტერიტორია, კომპლექსური საკითხია და სამწუხაროდ ჯერჯერობით ეს კვლევა არ დაწყებულა. დაწყებული არის სენსორების მონტაჟი, რაც კარგია. სტიქის შემდეგ მუდმივად არის საუბარი, რომ კვლევა უნდა ჩატარდეს, არაერთი ექსპერტი იყო ჩატარდა, თქვენ ამბობთ, არაფერი ამ პერიოდში არ გაკეთდა. გაკეთდა ის, რომ დამონტაჟდა, რამდენადაც ვიცი, გარემოსებური სააგენტომ დაამონტაჟა ნალექის ზომები და წყლის დონის ზომები, რომელიც ონლაინ რეჟიმში გადმოსცემს ინფორმაციას მდინარეში წყლის მატების ან წვიმის ინტენსივობის შესახებ. თუმცა ეს არ მოგცემს იმის საფუძველს, რომ თქვათ ხეობაში მოდის ინტენსიური წვიმა, გარკვეული მაჩვენებელი არსებობს და ეს გამოიწვევს დიდი ალბათობით მეწყრის დაცვას. ასეთი პროგნოზის გაცემა არ შეუძლებელია ჯერჯერობით. და ეს კვლევა რატომ არ არის ჩატარებული? როცა ყველა ამაზე ამახვილებდა ყურადღებას. ეს საკმაოდ დიდი ყურადღება ჭირდება ამ მიმართულებას, რაც ჯერჯერობით საკმაოდ დიდი მოცულობის სამუშაოა ჩასატარებელი, ეს არ არის მხოლოდ ერთი ინსტიტუტის ან ერთი მიმართულების საკვლევი, ჯერჯერობით არ მოხდა ასეთი კონსოლიდირება. მე როგორც ვიცი, თქვენ სიყავით ჩართული და საკმაოდ ისეთი გინდომა არსებობდა მთავრობასთან ერთად ამ პროცესთან დაკავშირებით და რატომ ვერ წავიდა წინ ეს პროცესი? ალბათ ერთი ფაქტორის გამო, რომ ცნობილია, რომ ასეთი მოვლენები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აღარ მეორდება ხოლმე, ანუ განმეორადობის პერიოდი კატასტროფულ მოვლენებს აქვს დიდი. ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთი კატასტროფა ხვალდაზე აღარ მოხდება, ამიტომ გრძელვადიანი პერსპექტივა მისი განმეორება და შესაბამისად ალბათ უფრო პრიორიტეტულია მათთვის მოკლევადიანი საფრთხეები.